დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამასთან დაკავშირებით დღეს დღის ცენტრს ფოთის მეორე საჯარო სკოლის თვითმმართველობის წარმომადგენლები სტუმრობდნენ. მოიწყო საქველმოქმედო აქცია. მოსწავლეებმა ბავშვებს ტკბილეული და სხვადასხვა სახის საჩუქრები მიუტანეს. Ჩვენ მონაწილეობას ვღებულობთ იმ ზეიმში, რომელიც ამ ბავშვებს აქვს დღეს. მოვედით, ვნახეთ და მე ვარ ძალიან კმაყოფილი იმით, რომ ეს ბავშვები არიან აქ შესანიშნავ პირობებში. ვნახე მათი ნამუშევრები და აღფრთოვანებული დავრჩი, რა შეუძლია. უნარ შეზღუდულ კი არა, აი თვით ძალიან გამორჩეულ ბავშვსაც კი შეიძლება არ შეეძლოს იმის გაკეთება იმ ხელებით, რაც მათ უმუშავნიათ. მე მოუწოდებ საზოგადოებას უფრო მეტად ჩაერთონ ამ ღონისძიებაში და შეეცადონ აღიარონ ეს ადამიანები საზოგადოების სრულუფლებიან წევრებად. მინდა ვთქვა, რომ შესაძლებლობები შეუზღუდავი. ასევე საქველმოქმედო აქცია მოაწყვეს ალიანსი ოქროს საწმისის წარმომადგენლებმა. საქველმოქმედო აქცია ბიზნესმენ ნოდარ კორსანტიას დახმარებით ჩატარდა. ჩვენ მუდმივად ვართ ამ ბავშვების და ამ სახლის სტუმრები, რადგან ეს ის სახლია ფოთში, სადაც მუდმივად ჭირდება ამათ თანადგომა და მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ ვიყოთ ძალიან ხშირი ამ სახლში და გავახაროთ ეს ბავშვები, იმიტომ რომ მათ თითეული ჩვენთაგანის თანადგომა მათთვის არის ძალიან ძვირფასი. დღევანდელი დღე პატარებს სტუდია თეთრი თოლი ამაც მიულოცა, მათ კონცერტი წარმოადგინეს.